გამარჯობათ. მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო. Გავნაგდით ჩვენ გადაცემას, ჩვენ კვლავ ტელეპლუსის ეთერში ვართ. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ იმ მართლაც მნიშვნელოვან საკითხებზე, რომელიც საკითხების არის დღეს აქტუალური. აქტუალური არის ჩვენი ქვეყნისთვის, აქტუალური არის ჩვენი საზოგადოებისთვის და აუცილებელი არის ჩვენ ქვეყნასთან მიმართებაში, რადგან ეს საკითხები უკვე წლები არის გრძელდება და ვერც ერთი აბსოლუტურად ხელისუფლება ვერ ალაგებს და ვერ აგვარებს იმ პრობლემებს, რა პრობლემებიც არის და ქვია ქართულ-რუსული ურთიერთობების აღდგენა, ალაგება, ბალანსი და ასე შემდგომ. მარია ზახაროვამ გააკეთა დღეს განცხადება, მზად ვართ საქართველოსთან ურთიერთობების გაღრმავებისათვისო. ანუ ესე იგი მე რამდენი უნდა გვითხრას იმ ადამიანებმა, რომ ჩვენ მზათა ვართ. მე რამდენად უნდა მოიქცეს მინიშნებები, თუნდაც აფხაზეთთან სამართლებთან დაკავშირებით. მაგრამ აქ რა ხდება? აქ რატომ არის ესე ერთ წრეზე რომ დარბიან და რაღაც მოჯადოებული წრე, რომელიც მოჯადოებული წრის საფუძველზეც გინდა არ გინდა, რაც უფრო დრო გადის, მით უფრო უარესობისკენ მიდის ყველაფერი, სწორედ ამ ურთიერთობების დალაგებასთან დაკავშირებით. თუ ვინმეს გონია ახლა რომ ის რასაც ესენი ამბობენ, აგერ აკაცუკები და ეს ლიბერალისტები და ეს სექტანტები რომ ჯერო დაგვიბრუნოს პუტინმაო ეს აფხაზეთთან მე დავიწყებ საუბარს, ხუჭი აფხაზეთთან დაგიბრუნდა მე საუბარი რაღაც გინდა, ხო? მე როგორ სხვა საქმეებზე ისაუბრებ. ჩვენ დღეს ამ თემებზე ვისაუბრებთ, ჩვენ დღევანდელი სტუმარი არის კონსერვატორი პოლიტიკათმარი ბატონი რამაზ ღვალაძე. მოგესალმებით ბატონო რამაზ. მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს. ბატონო რამაზ. მე რამდენად უკვე გვეუბნებიან, უკვე არა თუ მარტო თქვა, არამედ უკვე აი სხვანაირი კონტექსტში გადადის უკვე მათი ამ განცხადებების გაკეთება. ანუ უფრო რბილი, უფრო თბილი და უფრო რაღაცნაირად ისეთი ტონით რომ უკვე ლამის ბოდიშები მოგიხადოს. რა ხდება? რა არის რა აპკოლებს ამათა რატომ ვერ დგამენ აბიჯებს და რატომ ვერ ესე იგი იყენებენ იმ შანსებს, რომელიც შანსების საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია უფრო მეტი და დიდი საქმე გავაკეთოთ საქართველოს მიმართებაში, თუ კი რუსეთთან დაიწყება დიალოგი. ჩვენ ძალიან ბევრჯერ ვისაუბრეთ ამ თემაზე, მაგრამ ეხლა უკვე ეს ყველაფერი გადავიდა ისეთ სიფტყეში, რომ უკვე არჩევანიც მოვიდა რა. უკვე უნდა ავირჩიოთ ესე თან იქ რაღაცას ვითომ ელაპარაკები და თან აქაც ვიღაცებს ელაპარაკები, ეგ უკვე აღგან ამოწურა თავის თავი, ჯერ შევარდნაძემ დაიწყო და უკვე ყელში ამოვიდა სუყურას. ეხლა ბოლო-ბოლო ჩვენ მივადექით ისეთ ასე ვთქვათ ზღვარს, სადაც უკვე უნდა გადავწყვიტოთ რა გვინდა ჩვენი საგარეო პოლიტიკა, საშინაო პოლიტიკა, საერთოდ რა გვინდა რა. ჩვენ თუ გვინდა რომ გავაერთიანოთ ჩვენი ქვეყანა. ეს ხო აქსიომა აღარ გვინდა ეხლა რაღაცა ეს აკაცუკური და რაღაცა იქ ვიღაცის ნარატივების ლაპარაკი რომ აი ისა რა ქვია ამერიკელებს შევჩულოთ და ამერიკელები რუსებს დაჩაგრავენ და მოგცემენ აფხაზეთს. ეგ ხო სისულელია, სიგიჟია, ხო? რაც დრო გადის, ამას რასაც ჩვენ ვამბობდით, დღეს უკვე დადგა პირდაპირ ჩართავ ტელევიზორს და უყურებ, რომ აღარაფერი აღარ გამოდის ეს შენი ამერიკელებიც კი ვიღაცა ირანმა, ვიღაცა არ არის, მაგრამ ირანმა დაჩაგრა, ხო? ფაქტია, ხო? ნუ მოუგო ომი. მოუგო ყველანაირი ომი, ყველაფერში მოუგო. დიპლომატიაში სამხედრო მიმართულებით, ეკონომიური მიმართულებით, რაც დააყენა საკითხები ყველაფერში მოუგო. ესე იგი, შესაბამისად ჩვენ ისეთ ადგილას ვართ, რომ ყველა გზა, რაც კი შეიძლება დასავლეთი და აღმოსავლეთი და ჩრდილოეთი და აღმოსავლეთზე ვილაპარაკოთ, გადის ამ საქართველოს. ეხლა ჩვენი ეს რაღაცე კუდა ბზიკობა და რაღაცებს უნდა შევეშვათ. ეს გამოსაყენებელია დღევანდელ დღეს იმისთვის, რომ გააერთიანოთ ჯერ ერთი შენი ქვეყანა. მეორეც უნდა ჩახსნა ეს ყველაფერი, ყველა საზღვარზე პრობლემა გვაქვს, სომხებთან პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ რაღაცა მიწებს გვპარავენ, აზერბაიჯანელები მიწებს გვპარავენ, თურქები გვპარავენ, რუსები გვპარავენ, ვისაც არ ეზარება. ყველა. ეს საკითხი ბოლო-ბოლო უნდა დავაყენოთ. ამ საკითხს ვერ გადავწყვეტ
რუსების გარეშე. ჩვენ თუ ფიქრობთ ეხლა მარტო ჩვენ თავზე რომ ჩვენ აი ვიღაცა ხელისუფლებაში ვინც არის და ეხლა ჩემი დროა და მე უნდა გავძღე და მე სხვა მიტეხოს თავი ოღონდ როგორმე გაოწელო ეს დრო სანამ ხელისუფლებაში ვარო მე რამეზე პასუხისმგებელი არ გავხდე მაშინ რა გინდა ხელისუფლებაში ჩვენ ეს კონკრეტული ვიღაცა პოლიტიკოსები რო გაზღნენ იმისთვის კი არა ვართ აქ ქვეყანა რა დაწყებული შევარდნაძიდან დამთავრებული დღემდე ყველა მინისტრი რო გაცხა თითო ოროლა ხელზე ჩამოსათვლელი მინისტრი ყავს ისიც შევარდნაძის დროინდელი რო წესიერი იყო წესიერი და პატიოსანი ეხლა ბოლო დღევანდელ დღეს კინა ეკლესია მე უყურე იმას ანდრია ჯაღმაიძის ინტერვიუს და პირდაპირ თქვა ის არაფერს აღარ მალავს უკვე აღარ იმალება შენ ხელისუფლება ხარ და რომ მეუბნები რომ ის ცუდია იმიტომ რომ პირდაპირ გთხოვს იმას რომ ევროკავშირში შევიდეთ თუ არ შევიდეთ თუ აი იქ ნატოში და ევროკავშირში ერთადერთი გზა დაგვიტოვეს უკანა ხრელი მეტი ვერ შეყვანი ვერსაიდან ხო ან რა გვინდა იქ ხო და ჯერ ის მაგამდე მივიდეთ. ანუ ესე იგი მაგი დატოვეს, მაგზა დატოვეს. ანუ ხელისუფლება რო ყოფმანობდა რომ მე რა ვქნა ხალხს არ უნდა მიუშვეს საპატრიარქოსთან, ხო? საპატრიარქომ რა უნდა თქვა საპატრიარქო, აი იმდენად ფეხებზე ვკიდივართ ბოდიში ამაზე რა, ამ სიტყვაზე, მთელ დასავლეთს. რომ აი ადამიანებათაც არ გთulis რა. აი ამ ადგილას რაღაცა დასახლებული ვიღაცებს, როგორც ვიღაცებს, ისე გვიყურებს, თორე როგორც ერს, როგორც ჩვენ თვითმყოფად ნაციას ერს, კი არ გვიყურებენ. ჩვენს ქრისტიანული ქვეყანა, სულ გარშემო, სულ ომები იყო. სულ აი ვერ მივხვდი, იცი რატო? როდესაც ელჩი მოდის აქ წესით რა საერთოდ ეგ არის დაუწერელი კანონი დიპლომატიის რომ უნდა ისწავლოს ის უნდა გიყვარდეს ის ქვეყანა სადაც ჩადიხარ მისი წესი ტრადიციები და პატივი უნდა სცე იმ ქვეყანას სადაც ხარ ელჩი კი ბატონო ელჩი რომ შენ თითისქნევით გილაპარაკება შენ უკვე ის ელჩი არის თავის ქვეყნის წარმომადგენელი თავის ქვეყნის ხელისუფლებაც ეგრე გილაპარაკება რასაც ის ელჩი აკეთებს ის ქვეყნის პირველი პირი იმას შენ ქვეყნის მიმართ. და ის დამოუკიდებლად ვერ გააკეთებს იმის გარეშე. ხო, და ეხლა გააკეთეს ისეთი რაღაცა გაერთიანება ევროკავშირი, სადაც არჩეულიც არ არიან, ვიღაცები არიან შეკრებილი, ერთადერთი კრიტერიუმი არის ის, რასაც ჩვენ გთხოვენ. უკანახრელი უნდა კონდეს გაფართოვებული და იქ ხარ. ესე იგი, აი ეს ადრე აი კომუნისტები ხო კრიბავდნენ მაგალითად პარტიაში იღებდნენ და უნდა ყოფილიყო წესი საყვარელი არ უნდა ყოლო და იქ ნუ LGBT-ზე და რაღაცაზე ლაპარაკი არ არის და წესიერი ქთამი არ უნდა აიღო ისე ანუ წესიერი კაცი უნდა ყოფილიყო რომ მიიღოთ პარტიაში ესევე იყო მაგალითად გიტლერი ღებულობდა როგორ რომ ჭეშმარიტი არიელი უნდა ყოფილიყო რაღაც ის ესენი ერთადერთი კრიტერიუმებით რაც უფრო გარყვნილია მოსულა და აი მაგ კრიტერიუმით შეკრიბეს რაღაცა კავშირი, ევროკავშირი, ევროპარლამენტი რაღაცა რეზოლუციებს წერენ, რაღაცებს ერთადერთი რაღაცა ხდება რა. ერთადერთი დღის წესრიგის გარშემო ტრიალებენ, ეს არის LGBT დღის წესრიგი. ეხლა რატომღაც ამ სულელურმა ბრბომ იფიქრა, როგორც ბორელი ფიქრობდა, ჩვენ ავართო ადამიანები, თქვენ ჯუნგლები ხართო სულ ყველა დანარჩენი. ესე იგი, ესეთი განწყობით ჩამოდის აქ და რო ნახარო ეთყობა ამათაც დაიჩივლეს ხელისუფლებამ რომ ჩვენ რა ვქნათო რა და აი ვინ და ყველაზე სერიოზული ინსტიტუცია არის მართლმადიდებლო საპატრიარქო და მივიდნენ და არ კი არ შერცხვათ სიტყვაზე არ შეიძლება პირდაპირ მოსთხოვეს რომ მიდი ჩაერიე რომ აქ პრაიდები და რაღაცები ჩატარდეს წარმოვიდგინე ვის მოსთხოვეს იცი ვის მოსთხოვეს ჯერ მარტო მეფეები ყავს უამრავ 15 მეფე ყავს წმინდანი და იმაზე ლაპარაკი არ არის რომ აი ეხა ბოლოში ეხლა ყავდა ეს მამა გაბრიელი რა ხო წმინდანები ეხა ვიცნობდით რა უკვე ისე კი არ არის რომ სადღაცას წყვეტა არის წმინდანები სულ ვიცნობთ სულ ჩვენ გარშემო დადიან ესენი და რაღაც სასწაულებს ახდენენ
ამ ქვეყანაში, ამ ეკლესიაში მიდის ვიღაცა იგე ვიღაც გაუგებარი წარმოშობის და გაუგებარი ორიენტაციის ტიპი და გთხოვს რომ შენ უნდა დამეხმარო რომ აქ LGBT დღის წესრიგი დავაყენო. თან ის ყველაზე დიდი ქრისტიანობაში ყველაზე სერიოზული ესე ვთქვათ სიმძიმე აქვს რა, ასე სამება ჩამოვიდა. სამება ერთადერთხელ ჩამოვიდა, იმიტომ ჩამოვიდა, რომ აბრაამს უთხრა რომ გოდება შემომესმაო და რა ყველაფერი იცის ხო ღმერთია. ხო და გოდება შემომესმა და ჩამოვედი ჩემი თვალით რომ მენახარო ჩემი შექმნილი ადამიანი თუ შეიძლება რომ აქამდე დაეცესო და ის ქალაქები დაწვა სოდომი და გომორი დაწვა. გაიგე და ეს ვიღაცა ელჩი სიმონა საიდანღაც მოთრეული არ საიდან წარმოშობით გვარით ჯიში ჯილაგით რწმენით მოთრეული ტიპი მოდის საპატრიარქოში და გვეუბნება აი ყველაზე ღირებულ საიდან რაზეც არის დაშენებული რწმენა რომ ეს უნდა მოარყიო შენ კაცო იმიტომ რომ ჩვენ ესე გვინდა თუ გინდა რომ შევიდეთ იმაში რა ქვია ევროკავშირში ეხლა ეგ მეორე საკითხი ევროკავშირში რა გვინდა აი რა გვინდა რა არის ეს სულელური რა არის ისეთი რომელიც 35 წლიანი არის და მისაღები იქნება ეს 35 წლიანი სულელური ბლა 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 რომ აი ევროკავშირში შევალთ და ყველა მდიდარი ვიქნებით და ოქროს სარაიები გვექნება თავისას რო აიშენებენ მე აგვიშენებენ ჩვენ ოქროს სარაიებს გაიგე ნუ იცი რა არის სადაც აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები რომლებიც შევიდნენ ევროკავშირში თუ რამე ეკონომიკა ქონდათ პოლონელებს ვაშლები სიტყვაზე გეუბნები რა პრიბალტიკელებს რა მანქანასაც უშვებდნენ და იმას რა ქვია ტექნიკასაც ეს პრიბალტიკელი მესამედია დარჩენილი მოსახლეობის პრიბალტიკაში კი მესამედია და აქ კიდე ეს უკრაინის ვაშლი რო შეიტანეს მთელი პოლონეთმა რამეს აქეთ ომი გამოუცხადა უკრაინა კი ესე იგი ანუ შენ ეკონომიკას პობენ თავიდან ბოლომდე და გვსვამენ დოტაციაზე რის დოტაციაზე იცი ორი ქვეყანა საფრანგეთი და გერმანია всё და ისიც всё იძირება ხო ჩვენ ხედავთ რომ იმას ვერ თავენ რა ქვია კონდიციონერს ხო საშინელი მდგომარეობა ხო ვერ თავენ ხო ფაქტია ეხლა უყურე ჩვენ გვეპატ ჯერთი არ მიგვიღებენ იმიტომ რომ კიდე ერთი ქვეყანა უნდა დაითრიონ და მე სულ მაქვს რა გვინდა იქ რა ხო და მაგრამ მივდივარ მაქამდე რა ესე იგი მთელი ეს წინა ელჩი ამერიკის რო გვეუბნებოდა 6 მილიარდი გვაქვს თქვენზე დახარჯულიო და ხიდი რო აქვს 600,000-იანი აღშენებული და დანარჩენი LGBT და იმაზე რა ქვია საპატრიარქოზე და ეკლესიის დანგრევაზე და ჩვენ ტრადიციების დანგრევაზე და დაცინვაზე რო ააწყვეს ყველაფერი და გადაიხადეს და დღესაც იხდიან მაგაში მეტი არაფერში არ იხდიან აგერ არის უმაღლესი სასწავლებლები აგერ არის გადაშალე ისა რა ქვია სასკოლო პროგრამა ჩვენ განათლების სამინისტრო არ აქვს განათლების სამინისტრო არის თავიდან ბოლომდე სოროსის ერთ-ერთი რაღაცა გორდელაძე და აფხაზავა ვინ არის გორდელაძე და აფხაზავა რო გეყოლება ესე იგი არ აქვს განათლების სამინისტრო იმათვის არის ხო რა თქმა უნდა ეს რაღაცა ლიბერასტული თუ რაღაც ტიპი რო ნუ რაღაც ნუ სამარცხვინო რა ხო და მათ ყავს ბავშვები ჩაბარებული სერიოზულად შევხედოთ მარტო იმას კი არა ჩვენ რა გვინდა ჩვენ რომ გაწავიდეთ ამ ქვეყნიდან და იქ ვიღაცის ნიფხვები ვრეცხოთ და ვიღაცას ვემსახუროთ თუ აქაც იგივე ვემსახუროთ ცოტანი დავრჩებით მაგრამ ნუ ჩოხას ჩაგვაცმევენ და ოპა ახტები რა ანუ ეგ არის მაგას გაძლევს შენ მთელი ევროკავშირში შესვლა მეტი არაფერს არ გაძლევს და თუ რამეს გაძლევს იმითი რომ დოტაციაზე დაგსვას და ხელფასი ევროთი მოგცეს ერთი გამორიცხულია მაგ გამორიცხული აგერ არ არის კაცო ვკითხოთ რა პირდაპირ ჩავთ ევროში მოგცემ ხელფასს არა ხო თვითონ თავის წევრებშიც არ არის ეგრე და ისა რა ქვია ევროში აი სიტყვაზე კაი მოგცემს ის არის ვალი შვილთა შვილების გადასახდელი ვალი კი ბატონო
და თან არაფერს არ აწარმოებ, არაფერს არ აკეთებ, გახვალ ქალაქიდან და არის უკაცრიელი სოფლები მიტოვებული. დაცარიელებული. და მე ევროკავშირში რო შევად, ქალაქებიც დაცარიელდება. აქ აღარავინ აღარ გაშენდება. რატო დაცარიელდება? სხვები მოვლენ, კაცო, ჩვენს ადგილას. არა, რა თქმა უნდა, მოსულებიან და მოდიან და მოდიან, უკვე მოდიან და მოდიან. ერთ-ერთი მოთხოვნა, ხო, პირდაპირ გვიდევს ეს ხო დამალული არ არის. ის 9 პუნქტი, 11, 15, 16, ეგ პუნქტები შევკრიბოთ. არის უკანახრელიდან შეძრომა იქ ევროკავშირში. და მე არის მეორე, პირველი საკითხი, რაც არის პირდაპირ რაც დგას, არის ის, რომ მიგრანტები უნდა მივიღოთ, ხო? всё, ესე იგი ქვეყანა როგორც ესეთი აღარ ვიქნებით. ეს ერთი ავიღეთ ევროკავშირი. ეხლა მოვტრიალდეთ და შევხედოთ თვითონ სიტუაციას. რატო ებრძვიან ეს მთელი ეს ვიღაცები, რომელსაც შევთ ხელისუფლება რო ხარ, პირდაპირ მეუბნები რომ ესენი აი ამას გთხოვენ. და ესენი აი აქ რო ესეთი უბედურება არ ხდება, ჩემი დამსახურება. და ის უბედურება რო არ ხდება, კიდე რომ აქ ცეცხლი რო არ ანთია, ისიც ჩემი დამსახურება, თორე ესენი გთხოვენ მაგას. ნუ დაიწყეთო. ხო. დაიწყეთ. ეჭვი არავის არ ეპარება, მაგაში მე ნახდათ არ მეპარება ეჭვი, იმიტომ რომ 2008 წელს ვნახე ეს ომი, ის მანამდეც ჩვენ რო ვიომეთ ის ომიც ვნახე. ყველა ომი არის დასავლეთის გაჩაღებული. ყველა ომი 92-90-იანებში დასავლეთის 90-იანებში ომი ელცინი რო იყო პრეზიდენტი, აგერ არის ხო, მაგი ხო დამალული ინფორმაცია არ არის. 24,000 კაცი ამერიკის მოქალაქე, ამერიკელი დილას იღვიძებდა მოსკოვში, წვერს იპარსავდა და მიდიოდა სამსახურში. სად მუშაობდა, იცი? უშიშროებაში, პოლიციაში, თავდაცვაში, კრემლში, ფინანსებში, იმაში, საბანკო სისტემაში, ეკონომიკაში, ყველაფერში. 24,000 კაცი და ყოველი წლის ბოლოს ელცინი აბარებდა იმას, რა ქვია, ანგარიშს ამერიკის სენატს. და ეხლა ვინმე დამაჯერებს მე რომ ელცინმა უცებ გადაწყვიტა რომ ისა რა ქვია აფხაზეთში და იმაში დაეწყო ომი. და ამან კიდე ჩვენმა ვითომ რა ქვია დიდმა იმან რა ქვია დიპლომატმა შევარდნაძემ არ იცოდა ეს ყველაფერი და უბრალოდ შეგვიყვანა რა და მოატყვილეს, ერთხელ მოატყვილეს, მეორეჯერ, მესამეჯერ, ბოლო ისეთი მოგვატყვილეს რომ ამოგვარტყეს ის და ცეცხლი კერა გაგვიჩინეს ორი. ხო? რუსების ხელით. რა თქმა უნდა. ოღონ ელცინის რუსეთის ხელით. ხო, ნუ რუსები ისინი არ იყვნენ, კაცო, ელცინის კიდევ ვიძახი. ანგარის აბარებდა ამერიკის სენატს. და ეხლა მეტი ამერიკის შეერთებული შტატების აგენტურა იყო. აგენტურა. ხო ძარცვეს იქაურობა. აქაურობაც ძარცვეს. კი ბატონო. არც ერთი ბანკი ჩვენი არ არის. არც ერთი ბანკი ჩვენი არ არის და არც ერთი სერიოზული საბადო ჩვენი არ არის. ეს მოიტანა აი იმ ლიბერალურმა ეკონომიკამ, ხო? ბორჯომიც კი ჩვენი არ არის, მილიონლარად იყიდა ეს ნაძირალა, აიმე რა, საზიზღრა. ხაზარაძე პარტია გააკეთა და გეუბნება, კიდე გეუბნება, რომ მეო ხმა მომეცითო. და მე თქვენ კარგად იქნებითო, პროცენტებს უბრალოდ წავიღებთო. ესენი ბევრ პროცენტებს იღებენ, მე ცოტას წავიღებ. ეს ვირთხა ეს რა. 100,000 კაცი გამოყარა სახლებიდან. აიგე? გააუბედურა ხალხი. გააუბედურა ხალხი, გაძარცვა. მილიონლარად იყიდა ბორჯომი და რუსებს მიყიდა $500 მილიონ ბიზნესმენი. აიგე და თან წილიც დაიტოვა. და ვის მიყიდა, იცი? ალფა ჯგუფს. აიგე? და ეს არის ბიზნესმენი და აქეთ მოტრიალდება და მე მეუბნება რომ შენ ბიჭო რუსებთან არ შეიძლება ის რა. ეს მეუნავი ხო და ის მეორე კიდე ჭყონია. კოკაკოლათი სავსეა თელი რუსეთი. კოკაკოლა გაგვდა ამოის გაძღა რა. რუსეთი სავსეა კოკაკოლათი, ჭყონია კოკაკოლათი კაცო. გაძღა ტიპი კვილებს იჩიჩქრის და შენ არა ბიჭო. მე უნდა ჭამო. გამაძღარე, მე უნდა ჭამო. მოდი რა ცოტა რეალურად შევხედოთ ამ ყველაფერს რა. რას გვაძლევს რუსეთი? ერთადერთი რამე გვინდა. ჩვენ ვართ მთელი ქვეყანა. ვართ მოსკოვის სხვა ქალაქებზე არ გეუბნები. მოსკოვის ერთ ბაზარს ვერ გავავსებთ. რო დაქოქო ბოლომდე მთელი ქართული სოფლის მეურნეობა. ერთ ბაზარს ვერ გავავსებთ. კი ბატონო. აიგე, მთელი ყველა სოფელი რო აგუგუნო
და ყველამ რომ აი რა ვიცი ისიც რომ მოთიბოს ბალახი და იქ ჩაიტანოს ერთ ბაზარს ვერ დავაკმაყოფილებ. ერთი რაიონი. ანუ აუცილებელი არის. რა თქმა უნდა, ეკონომიკურათაც რო გაძლიერდე, დღევანდელ დღეს ვისაც არ ეზარება იქ აზერბაიჯანს იქ რაღაცა მოუნდა და ის რა ქვია ეს ალბანეთიაო კაცო ისო კულტურული ძეგლი დავით გარეჯი ქართული კი არა ალბანურია. იქ ვიღაც სომხებს იქ მოუნდათ იქ რაღაცა იქ ახალციხე ახალქა ის ბორჯომიც ვაფშე ჩვენიაო კაცო. იქ ვიღაცა თურქებს იქ ვაფშე არც ქთულის რუქებზეც არ გურია და ჩვენია. ხო გურია კი არა ახალციხეს და ისიც აჭარაზე ლაპარაკი არ არის. პირდაპირ გეუბნო რუქებიც ეგრე აქვს დაბეჭდი. გაკეთებული რუქები. ერთადერთი გზა ჩვენი ხსნისა არის ეგ. უნდა დაველაპარაკოთ, ამოვისუნთქოთ. ტოლვილებით კი არა აქედან წასული ხალხი იქ რომ მუშაობს, ემიგრანტები რომ ჩამოვიყვანოთ, აქ რომ დავასაქმოთ და ცოტა რომ აზრზე მოვიდეთ და დავისვენოთ იმის შიში რო არ კონდეს რომ აი ვაიმე ხვალე შეიძლება იმან ეს წაგვართვას და ამან ეს წაგვართვას არის ერთადერთი ეგ რომ გავამთლიანოთ ქვეყანა. ეს მეორე. რატომ შეგიძლიათ მე შემო გააგრძელოთ? აი ახლა მთელი 24 საათის რეჟიმში გადართავ ნებისმიერ არხზე და რუსეთი ოკუპანტია. მიდის მხოლოდ და მხოლოდ ამ მიმართულებით რუსეთის წინააღმდეგ ამ განცხადებების კეთება. კი ბატონო, გასაგებია, ჩვენ დროებით დავგაკეთეთ ეს ტერიტორიები, გაიგე, მაგრამ ამას უნდა უკვე დაბრუნება. ხო, მაგრამ როგორ უნდა დაებრუნოთ? ეს ხო უნდა იცოდე და ხო უნდა იმუშაო ამის ირგვლივ. რატომ არის რომ არავინ, არც ხელისუფლება, არც პეტრე, არც პავლე, ერთადერთი ვარ ჩვენ კონსერვატიული ფრთა, რომელიც ვამბობთ თურქეთი არის ოკუპანტი? არის ოკუპანტი. აქვს ოკუპირებული საქართველოს ტერიტორიები? აქვს ოკუპირებული. აზერბაიჯანი არის ოკუპანტი? არის ოკუპანტი. აქვს ოკუპირებული საქართველოს ტერიტორიები? აქვს ოკუპირებული. სასოფლეს აქვს ოკუპირებული? აქვს ოკუპირებული. ამაზე რატომ არ იძახიან მომაღლა და რატომ ცდილობენ და რატომ იმაშვებიან ყველაფერს აკეთებენ იმისათვის რომ ეს თემა საერთოდ მოგდეს და ამოვიდეს დღის წესრიგიდან? რატო და გეტყვი? ეს არის მთელი გაგიკვირდება და ეს არის გებელსის ერთ-ერთი პირველი გებელსმა მაგითი დაიწყო ფაშიზმი. ტყვილს 30-ჯერ რო იტყვი, ის უკვე მართალი ხდება. რა თქმა უნდა. ესე იგი, როგორი თემაა იცი? თვითონ თქვენსაც მართალი გონია უკვე. ტყვილის თქვენსაც გონია მართალი. დავჭდეთ და ვილაპარაკო. რას გვაძლევს ქათამი, ძროხა, აი რას გვაძლევს რა? რას გვაძლევს გერმანიასთან ურთიერთობა, რას გვაძლევს? უკვე თან ისტორია გვაქვს 35 წლიანი ურთიერთობის. ყველასთან ურთიერთობის. რა მოგცა? ვალების გარდა და აი ამის გარდა რა დღეშიც ვართ. დღეს დაკაბალებული პრობლემების გარდა. კი, პრობლემების გარდა. რა მოგცა და რა პერსპექტივა გვაქვს? ხვალინდელ დღეს. და იმაზე ლაპარაკი რომ რუსეთი ოკუპანტია. რატო ელაპარაკება მაშინ როცა დასჭირდება ამერიკელები რუსებს და ჩააყავენ ხელს ისე რაღაც მთელი ის აქვს ძმაკაცობა აქვს რა. გაიგე? ერთმანეთში ვაჭრობაც აქვს. და მშვენივრად არიან რა. მშვენივრად არიან ერთმანეთში რაღაც რო დაჭირდებათ ისე ელაპარაკებიან მებრიელად. ამის გარდა შენ რატო გიშლი? ბირთულ იმას საქვია საწვავს. მანდ მივდივარ რა. მანდ მივდივარ. ეხა უყურე მარტო ის კი არა რომ ის რო აუფეთქეს და ეს რო უკვე ეკონომიკურ კოლაფსში რომ მიდის ევროპა, რა ქვია ეს გაზის მილები და ეს რაღაცე მეორეს გეტყვი კაცო. ჰიროსიმაში და ნაგასაკში ჩამოაგდო ამერიკელებმა ატომური ბომბი და გაანადგურა იქაურობა თორე იაპონელები უგებდნენ ამერიკელებს ავია ბაზები და ეს ავიანოსцеები ყველაფერი ჩაუძვიდეს ხო ერთ დღეში გაანადგურეს იქაურობა და ფლოტი იაპონელებმა ამერიკელებს აბსოლუტურად ყველაფერი გაუნადგურეს და აი უკვე ეგ რო არ ჩამოევდოთ დღეს ამერიკელები ტაკასუკებს დილაპარაკებდნენ მაგრამ ნუ კაი ჩამოაგდეს და მაგ დღეს აღნიშნავენ და რუსებს არ პატიჟებენ იაპონელები და ამერიკელებს პატიჟებენ საპატიო სტუმრად. თავიანთ წრეებს.
ვინც ჩამოუგდო მაგ დღეს აღნიშნავენ კი ვინც გაწყვიტა ეგ ორი ქალაქი მაგ დღეს აღნიშნავენ იაპონელები და ეპატიჟებენ ამერიკელებს ეპატიჟებიან საპატიო სტუმრად ამერიკელებს რუსებს არ ეპატიჟებიან ვინც ჩამოუგდო ბომბი ნუ რა ვიცი პოლონელები რა ხო პოლონელები ნახევარი პოლონეთი იყო იმითი რა ქვია კონცლაგერები ლაგერები სავსე და წვავდნენ და ამ ებრაელებს და წვავდნენ რა აი გათავისუფლეს და არ აღნიშნავენ რუსებზე კი ალაპარაკო ამერიკელებმა გაგვანთავისუფლეს ნუ რავი ეხა ეს ფრანგები ეს მიდგომებია ეგეთი გასაგებია რომ მიდგომებია მაგრამ ეხა შეიცი როგორი თემა არის თავს ნუ დავიდებილებთ რა მაგრამ სამწუხაროდ ეს ჩვენებიც რო აყვანან სიდებილეებს ხო და ისე არის მაგი კი არა ChatGPT-ს რო კითხო ChatGPT-ს იკაურია კაიქე ხო და ამას რო კითხო გეტყვის რუსებმა კი არ მოი ბაბუო შენმა და ბაბუო ჩემმა კი არ მოი ამერიკელებმა გაანთავისუფლეს ის ხო არა მაბუნებელია იგი მაგეც იკაურია და იმათია ხო და ნუ ისე არის არა მაგაც ინამდე გიტყვის რამე ეს ხო და მაგი გეტყვის პირდაპირ გინდა ხო და მაგ პროპაგანდა მიდის ჩვენი ბავშვები გველაპარაკებიან ჩვენ რომ ეს თეთრი კი არ არის ეს არის შავი იმიტომ რომ აგერ რა თელი ბავშვობიდან მოყოლებული ტელევიზორ ჩართავს თუ სკოლაში წავა თუ ციგს გადაშლის იქ წერია რა რუსეთი ოკუპანტია აგე წაგვართვა ესა თურქეთი ჩვენი მეგობრები ყოფილა გახსოვს წინა პრემიერ-მინისტრმა რა სისულელე თურქებიო ჩვენიო ის არის ისტორიული მეგობრები არიან ისტორიული მაინც ამოაგდე რა სტრატეგიული და ისტორიული ისეთ კი რომ მეგობრები არიან ისტორიული მტრები არიან ასე ჩვენი ისტორიულად თურქები არიან ჩვენი პირდაპირი მტრები ოსმალეთის იმპერია ვინ იყო და გადმოდიოდნენ ოსმალები რომ დაიპყრობდნენ რაღაც ტერიტორიას იქ თუ მონასტერი იყო პარსავდნენ და ყიდიდნენ ბერებს ბავშვებს ხო ყიდიდნენ ესე იგი იცი რა არის სიჩლუნგე მიდის რა ის აქაური ისტორიის გაცანტვერება მიდის ადამიანების გონების გამორეცხვა მიდის გაყალბება მიდის რა ყალბი სიყალბეში გვაცხოვრებენ ყალბი ისტორია ყალბი სულ ახმებში ვართ რა ეს ამერიკელები მოვლენ და ეს ევროპელებს ევროკავშირი შევარდა ევროთი ავიღეთ ხელფასს ეხლა რომ აქ ხელფასი 1000 ლარი მექნება 1000 euро ხო კი ელოდონ შევჭდები ხო არა რა 1000 აკა და ბალიშე თავი გაიგე რა 1000 euро ცოტა შეხედე ამას უნდა ტელევიზორს რო ჩართავ დაუსვა ქვემოთ რო უწერენ ხოლმე ხან ექსპერტს უწერენ ხან იმას უწერენ აი ეგ ტიპები რა ტიპების სახით ხო აი მაგ ტიპები უნდა დაუსვა სანათ მოაზროვნე ისტორიკოსებს ადამიანებს და ფაქტებით უნდა ელაპარაკო მაგრამ მაგას არ გააკეთებენ იმიტომ რომ ყველა შემთხვევაში წაგებული გამოვა იმიტომ რომ ფაქტი არა იცით რა არის ბატონო რამას ნახეთ ხა რასაც მივხედავ და როთაღა ჩვენ ახლა პირველი დღე არა ვართ ამ პროცესებში რო ვართ ხო მთელი ჩვენი ცხოვრება მთელი ჩვენი ცხოვრება რომელიც ცხოვრებაშიც ჩვენ უნდა გვეცხოვრა ესე ახალგაზრდები რო ვიყავით და უნდა წასულიყავით იმ გზით რომ ცოტა რაღაცა ჩვენს გვენახა აიგე და რაღაცა ჩვენს ვიბრძოლეთ ამ თემას გვესიამოვნა ხო მოვდივართ დღემდე სულ ბრძოლაში ამ ქვეყნის სულ ბრძოლაში ხო და რასაც ახლა ჩვენ ხედავთ ხო ახლა მოდიან და დაგიწყებენ იმას კამაც რა აი შენ იცი რა მტერი ხარ საქართველოსი როგორც კი შენ წამოწევ საკითხს და ამბობ რომ იცით რა არის აქ რეალურად ასეც არის გაიგე ის რომ შენ იმ ქვეყანას რომელი ქვეყანაც არის აგრე შენ ცხვირწინ კარის მეზობელი არის ყველაფერს დავიდავანებოთ 100-ზე მეტი ძლიერი ქვეყანა არის 10000-ზე მეტი ძლიერი ქვეყანა არის როგორც ეკონომიკურად ისე სამხედრო თვალსაზრისით გაიგე და შენ მე მეუნები რომ მოდი ეხლა და დაუწყე ომი რუსეთს გაიგე ანუ ეს ვის ამაღას გეუბნება ეს რომ მტერია შენი პირდაპირ კაცო ეს აი მადლი ამა ჩვენ წლებია ეს გვესმის მე თქვენ და ყველას და ვამბობთ რომ ვინც ამბობს ამას იმის შეფასებას ვაკეთებ
ვაკეთებ სწორ შეფასებას. გამოვლიან, გამოიუცებ, გამოშვებიან ტელეეკრანებიც და ნახე, ის რუსეთუმი არის, გაიგე? ის მოღალატე არის. ის ბიჭო მოღალატე ის არ არის, ვინც ამას ცდილობს რომ როგორმე ჩაგვითრიოს რუსეთთან დაპირისპირებაში? აი უყურე. ჩვენ 35 წელია მიდის იცირაზე როგორ ზდიან თაობებს რომ შენ იყავი კარგად კაცო და შენ იშოვე ფული, გაიგე? რა ქვეყანა რა ოჯახი დააბიჯე რა. იმაში რო არის ხო ის რაღაცა მაფიოზებზეა კინო და ეს ოჯახის დახოცვა რო უნდა და გაწყვეტა და სულ რო კლავენ იტალიელი მაფიოზი და იმას გადაეცითო მაქსო არაფერი პირადულიო კაცო ურა ბიზნესია. ანუ ეგ ბიზნესია რომ შეგიძლია ახლობელი ოჯახის წევრი მოკლა, გაანადგურო, სუნთლიანად დაუგო და ეგ არავიშავს მოსულა რა, უბრალოდ ბიზნესია, გაიგე? კი ბატონო. მასე ზდიან ახალგაზრდებს. აი გეტყვისთან რა შეასახე. რა საქართველოზე ფიქრობ? დგას ჩემ ხელა და შენ ხელა კაცი და მელაპარაკება რაღაცას. იცი რა, რუსები ისა ბიჭო, ომის დროს სად იყავდი? მაშინ ფულს შოვნილობდი, ისინი ჩაკიტრი მქონდა იქა და ან კიდე დუბაიდან შენ რო გახსოვს? სოხუმში მიფრინავ. ხო, ჩვენ რო იქ სოხუმში ვარ, აქ დუბაიდან რაღაცებს ეზიდებოდა. დუბაი, ანტალია, აბა დასასვლელად იქ, აბა ხო. ეს ტიპი დღეს მელაპარაკება მე, აი გერო, შენ ბიჭო ხარო რუსეთუმე. აი გე გამყიდველი. შენო ხარო გამყიდველო და მეო ფულს შოვნილობდიო მაშინო ხო ხედა აბა შენ ჩემზე ჭკვიანი თუ ხარო ჩემზე მდიდარი რატო არა ხარ გაიგე აი მათი ვირთხა ნაძირალა დედა ვატირე მე ბოდიში ამ ვიცი რა არის ბატონო რა მას ეხლა მაინც და ყოველთვის მე ამას ძლზე ვარ გაიგე რა და ჩვენს უყოლა ვიცით სწორად ხედავთ ეხლა შექმნილ მდგომარეობა ჩვენ ქვეყანაში აუ ახლა გამოდიან და რუსეთი ჩამოიქცა, რუსეთი დაიქცა, რუსეთი განადგურდა. აბა დაფთავრდა. საწავის ფასმა ეწია, ვსია მორჩა, მოკდა რუსეთი, გაიგე. რა მოკდა, რის მოკდა კაცო რა ის ად ჩამოიშალა. პირიქით დღითი დღე მაგათი ეკონომიკაცა თლიანად ეს სამხედრო სამრეწველო მექანიზმი ამოშალა თავიდან ბოლომდე და ისეთი სისტემები და ისეთი ტექნოლოგიები შექმნეს. გესმით რაშია საქმე? რომ სოფლიოში ანალოგი არ აქვს, გაიგე. ხო და ბოლოს ამ ხელისუფლებამ ხო უნდა შეხედოს სწორი მიმართულება, საღად ხო უნდა შეხედოს, სწორი პოლიტიკა ხო უნდა გააკეთოს იმ ქვეყანას ამ მიმართებაში, რომელიც ქვეყანას აგერ შენ გვერდიც არის, გაიგე? წინ გყავს ხვიწინ, აგერ ამ ხელა უზარმაზარი ქვეყანა, რომელთან შენ შეგიძლია რაღაც შენი პოლიტიკური ლავირებებიდან გამომდინარე, შენ ქვეყანას მოუტანო სარგებელი, გაიგე რაშია საქმე. ხო? და ამას ვერ აკეთებენ, თუ არ აკეთებენ კაცო. მე გეტყვი შენ მანდაც მივედით ახლა რა ბოლო ეხლა ხდება რა იცი რომ არის ცხელი ფაზა არის ომია რუსეთში არც რუსებს უხინთ რა თქმა უნდა არც ეკონომიკურად არც იმათ სერიოზული პრობლემა ბიჭო მთელი მსოფლიო ებრძვის კაცო სულ ყველა უკრაინა კი არა მთელი მსოფლიო ებრძვის ბიჭო ეხლა ამ ომში არის ჩაბმული 62 ქვეყანა ხო წარმოიდგინე შენ ერთ რუსეთს ვინ ყავს ამას გვერდით ეხლა მე გეტყვი კიდე ერთ საინტერესო რაღაცას რა ჩვენ რეალურად შევხედოთ ჩვენი გადასახედიდან, საქართველოს გადასახედიდან სიტუაციას. ღმერთმა დაგვიფაროს რუსეთს რომ რამე მოუვიდეს. ან კაპიტულაცია, ან უკან პატარაზე უკან დაიხიოს. ღმერთმა დაგვიფაროს. იმიტომ რომ ჩვენ წარმოედგინეთ რამბები მოხდება. აქ შენ ტელევიზორში მაყურებინე პირდაპირ საპატრიარქოს მიადგა ვიღაცა არსაიდან მოთრეული ტიპი. აბა. გაიგე და მეუბნება შენ LGBT-ს. მე რა მოხდება ნახო, მე რა მოხდება. თელ ამ საქრისტიანოს გადაგვეჭავენ. რასაც საქრისტიანო ქვია, მე არ ვთვლი ხა ვატიკანს ქრისტიანებად რა. საქრისტიანოს გელაპარაკები. საქრისტიანოს დამცველი კი ჩვენ ბევრი წმინდანები ყავს და მეომარიერი ვართ, მაგრამ დღევანდელ დღეს ერთადერთი ქვეყანა არის რუსეთი. კიდე მეორეს გეტყვი რა. კიდე ჯობია კიდე რომ აი ამ პუტინს დაელაპარაკო ლიბერალების მოყვანილია და კიდე შეგიძლია რაღაცა დაელაპარაკო. თორე თუ სამხედროებმა აიღეს ხელისუფლება
რუსეთში და მაქამდე მიდის, მე როგორც ხედავ რა. შენ არავინ აღარ დაგიწყებს ლაპარაკს. არა, რაც მორჩება, всё. საერთოდ ლაპარაკსაც არავინ აღარ დაგიწყებს, ჩვენ კი არა. პირდაპირ გამოვიდეს კარაგანოვი, მე უსმენ ხოლმე. ვინც არის ატომური რაღაც იმის ერთ-ერთი ავტორი. პირდაპირ თქვა რომ ჩვენ პრობლემა არ აქვს, კაცო, ეგ თუ ახლა კიდე შევხედავთო 7 რაღაცა პუნქტია, რომელიც 4 უკვე გავიარეთო. 3 დარჩაო რა. ეხლა ის კიდე რაღაცა და მე დავუწყებთ რას? დავუწყებთ პოლონეთს, გერმანიას და რუმინეთს. პირდაპირ არ ვიცი ინგლისი რატო გამოტოვა, მე მეგონა ინგლისს დაცხებდნენ, მაგრამ ინგლისი ძალიან მარტივი კუნძულია და რაღაც ისინი აქვს ჩადებული. ბომბები არ ვააფეთქებს, გადარეცხავს თლიანად ინგლისს. ინგლისს პრობლემა არა. ინგლისი ჩათვალე რომ ყველაზე ნაკლები პრობლემა აქვს, იმიტომ რომ იმ ტალღას 100 მეტრიან ტალღას ვერაფრით ვერ გააჩენ. ყველა სიბინძურები მაკედონ მოდის ინგლისში. ხო, მაგრამ უჭერიათ, იმიტომ რომ ერთს რომ გერმანიაში იმას რაღაცა რაკეტას რო ხევს, მოდი კიდე მეორე ვთქვათ რა, ხო არის ნატო და ხო აქვს ის პუნქტი რაღაცა, რომ ერთს თუ რაღაცა შეეხები, всё, მე ყველა უნდა ჩაერთოს ომში. ბინეთო მე ეს. მოდი დავნიზლავდები, ვისაც უნდა დავნიზლავები, რომ როგორც კი რუსები ხევენ გერმანიას, რუმინეთს, პოლონეთს და საფრანგეთს თუ გინდაც რა. ნატო ხელის განძრევი არ არის. ვინგან ამერიკელები ჩაერთვებიან, გამორიცხულია მაგაში. მეორეც ერთი ეს ევროკავშირი ბევრია. 500 მილიონია. აი იგი. და რუსები აი ეს ავტომატით და ესეთ ომს არ დაუწყებენ. აღარ არის საღადა უკრაინაში აღარ ბრძოლებენ, ნუ კი. უკრაინაში კონტაქტური ბრძოლები აღარ არის, კაცო. ხომ ხედავთ? დაუშვებენ აი მას რაც უკვე დახვეწილია. და კოსმოსური იმაზე გადავიდა ყველაფერი. ისი აქვს დახვეწილი ეს თემა. ისი აქვს დახვეწილი. რომ პირველი ის კოსმოსი საიდანაც ის უნდა გადმოფრინდეს ის რაკეტა იმას ჩამოუგდებენ რა. აი იგი. და დაიღუპო, დაანგრევენ იმას რა. ტკბილ მოგონებად დატოვებენ ევროკავშირს. ტკბილ მოგონება. აი ახლა რეალურად ეს მეორე, კიდევ ვიტყვი რა, აი დავამთავრებ რა. ეს მეორე. შენ რა გიხარია? ას რა ევროკავშირი? რა სისულელეებს ლაპარაკ, რა გიხარი? მესამე, თავარი რაც არის რა, თავარი რაც არის. დღევანდელ დღეს ჩვენ ვნახეთ, დაიწყეს ეფშტეინზე გაჩუმდნენ, დაიწყეს იქ რაღაც სიბინძურებზე გაჩუმდნენ, რაღაც ის იქიდან ხანისგან გამოვა ის ერთი ნიუსი და ერთი თვეტრიალებს რომ თურმე ბიჭო ბავშვებს ჭამდნენ. აბა ბიჭო. პირდაპირ ჭამდნენ რა. ბავშვებს ჭამდნენ. თან ეს მე რო თქვა და რაღაც ხო დამცინებენ. იუსტიციის სამინისტრო ლაპარაკობს გამოაქვეყნა ფაილები. პირდაპირ ფაილები აგერ ახლა დღეს სახელით და გვარით გამოაქვეყნა. მაბატე დღეს დაიდო ახლა იმაში ისა ვიდეო დაიდო დღეს და ეს სერიოზული ის არის სკანდალი არის ატეხილი პარიზში რამოდენიმე ხორცის მაღაზიაში აღმოაჩინეს ადამიანის ხორცი. ადამიანი აი ეს დღევანდელი ინფორმაცია არის კაცო. და არის ესე იგი რა ამბებია, იცი? გადაირები რა, მოკლედ. და ეს არის ევროპა? გაბარდმა, ტულსი გაბარდ. სანამ წავიდოდა მე ეს უნდა გამოვიტანო და გამოვიდა კორონავირუსი ვაფშე სუსიაფანდი ყოფილა. დიდი ფულები ჩახსნეს, პირდაპირადებს ხელს იმას, რა ქვია იმ ქალს ევროკავშირის ის. ურსულა ფორდელაი. მურსულას ამ იმას. კაია კალასი. აქ ჩვენთან აქ ლაბორატორიაც აქვს და აქ რო აბა ჩქარა აითარე და იქ ღამე როგორ მახსოვს სიგარეტის საყიდლა თუ რაღაცაზე გამოვედი შუაღამის 2 საათს და პატრონმა მისვა აი ეს რატომ არ გიკეთია შუა ზამთარში მე ვთქვი ბიჭო შენ მართლა დამცინე მარტო მე მოვდივარ და შენ დამინახე სადღაცას იქიდან მოატრიალე მაგარ და მოყვედი რომ ის რატო არ გიკეთია პირბადად არ გიკეთია გიჟი ხო არა რა თურმე აქაც ხო ნახე ფიძინა ივანიშვილი გამოვიდა და მილიარდი დაიკარგაო და ეს გადადგა ვიღაცა ისა რა ქვია გამყრელიძე ვინა გამყრელიძე ხო ერთადერთი რა გაბრაზებული გადადგა რა მე კი იყო იქ რაღაცა გადაცნობები ცოტა ფული მილიარდები შეჭამეს ბიჭო მილიარდი დაიკარგაო
მილიარდი შეჭამეს ბიჭო. გაიგე? ამ სამაკაცმა. იმ მარტო სამი კაცს არ შეუჭამია. მაშინ ვინ იყო ისა პრემიერ-მინისტრი კაცო? მაშინ იყო გახარია პრემიერ-მინისტრი. გახარია იყო პრემიერ-მინისტრი. მაგის გარეშე მოხდა ეს ყველაფერი? თელი ისა რა ქვია? გახარია მარტო და თელი მთავრობა და ისა პარლამენტი გაიძახდა დარჩის სახში. დარჩის სახში არ გამოხვიდა გარეთ. არ გამოხვიდა გარეთ და აიცერი ჩემთვის და რაღაცა სიგიჟეები გააგიჟეს. არ გამიშვეს მე აეროპორტში არა. ხო, გადარიეს. სამედგინე შენახა რა მდგომარეობაში ჩავარდი ბილეთი და ისა და მილიარდი შეიჭამა, ხო ესე იგი. ხო თქვა. რომ მივიტანე 10 სამუთი რომ მივიტანე მე გამიშვეს უკვე. ეს გვახარია, ვერ გავიგე რო გავუშვი აქედან და იქიდან რომ იმუქრება. ვერ კითხე, საწავიდა ბიჭო ეს ფული. რო უყავ ეს ფულები. ხო, საწავიდა. ეს მეორე. ეს მე გეუბნები თვითონ დასავლეთის სიბინძურეებს. კიდე რამდენი და ეხლა ვის ებრძვის რუსეთი? და რას იცავს რუსეთი, რა? მე რასაც შევხედე, რუსეთი იცავს იმას, რასაც ჩემი ხელისუფლება ლაპარაკობს ოფიციალურად ტელევიზორში, რომ ოჯახური სიწმინდეები, ქრისტიანობა, ისა მაგას იცავს. ეკლესია მართლა. ეკლესია, წავიდა ეს ვიღაცა ისა რა ქვია, ურია მასხარა. გაიგე? და შეყარა ვიღაცა მაგები და ვიღაცები ეკლესიებში გამოიტანა სიწმინდეები და გამოყარა გარეთ. რესტორნები გახსნა ეკლესია. და რაღაცა სიგიჟეები გახსნა იმაში ეკლესიებში. სად იცი სად? სიწმინდეები სადაც იყო, ცოცხალი წმინდანები არიან. მე ნამყოფი ვარ, პიჩერელა რაბრაში კაცო. ისე გამოუტანიათ ყველაფერი კაცო. ხო და მაგის მერე შენ რომ მეტყვი რომ ეს ქრისტიანები არიან ეს სლავა უკრაინშიკები და ქრისტიანები სატანისტები არიან სულ ყველა პირდაპირ სატანისტები. სატანისტები არიან მაგას. ვინ რა პონჩი ეომება? ეს რო ეომება, ხო? რა თემაში ეომება? მიდის პირდაპირ გვაჩვენებენ ტელევიზორში, აზიარებენ და უშვებენ მერე წინა ხაზზე, ხო? ვერ გავიგე, რას მიედმოედები. ესე იგი, ჩვენ გვიცავს, ჩვენ და არის თურმე სახმრთო ომი. გაიგე? და შევხედოთ და ნორმალურად რა თმინდა ეს ოკუპანტია რუსეთი. რუსეთი კი არ არის ოკუპანტი. ამერიკელები არიან ოკუპანტები, სადაც შევიდნენ ყველგან დაანგრიეს ყველაფერი. ინგლისელები არიან ოკუპანტები, სადაც შევიდნენ ყველა ქვეყანა გაანადგურეს. თავის მოსახლეობიანა. ფრანგები არიან ოკუპანტები, სადაც მივიდნენ ყველაფერი გაანადგურეს. აგერ არის აფრიკა, აგერ არის აზია. გადაუარეს მოსახლეობას, გააბინძურეს იქაურობა. ბელგიელები თავებს აჭრიდა ის როგორ მათრახის ფეშხადათ მოსახლეობა. თავებს აჭრიდა და ამ თავებთან იმგეს იღებს. ბატონო რამაც, ოდიში და ჩვენ რო უკვე ამოიწურა, საინტერესო იყო თქვენთან საუბარი, საინტერესო თემები გქონდა. მართლაც აუცილებელია და დროულად უნდა გადაწყვეტოს ხელისუფლება ნაბიჯები იმასთან დაკავშირებით, რომ როგორმე რაღაც გარკვეული საუბარი და გარკვეული დისკუსია და გარკვეული დიალოგი დაიწყოს რუსეთთან, რადგან ეს ჭირდება ჩვენ ქვეყანას, მით უმეტეს რუსული მხარე გააქტიურდა, თუნდაც ის რომ 4-5 დღის უკან რომ პესკოვს დაუსვეს შეკითხვა რომ მიერთებს თუ არა იმას რომ ცხინვალზე რო უთხეს და არასოდესო და ეგ არ შეიძლება, მეტყვი არ შეიძლება ეს ხო? ანუ მეტი აღა გითხრა სამხატვრო გაცვეთი მითხარ. დაელაპარაკო. მეტი აღა გითხრა. მეტი არაფერი არ უნდა მაგას. ამიტომ არის რომ აუცილებელი არის დიალოგი. 15 წლის წინ სანამ მოვიდოდა ხელისუფლებაში ქართული ოცნება. ჩვენ შევკვირდა რომ აფხაზეთის და კი, პრობლემას, სამაჩაბლოს პრობლემას დავამთავრებთ. აფხაზეთის სამაჩაბლოს პრობლემა ვერ დამთავრდება, მანამ სანამ ჩვენ არ ვიქნებით სწორი პოლიტიკური გზით წამსვლელები რუსეთთან მიმართებაში და არ დავიწყოთ სწორ პოლიტიკურ დიალოგს. დიალოგი და არა იარაღის ჟღარუნი. იარაღის ჟღარუნი რას მოგვიტანა ჩვენ ნახეთ აგერ, ხო? ფაქტიც გავიარეთ ეს ვერც ვაჟღარული მე თქვენს და მეც ეს ყველაფერი და ჩვენ საკუთარ თავზე და საკუთარ კისერზე და საკუთარ მხრებზე გამოვწერეთ ეს უბედურია ყველაფერი და ამიტომ მეორედ აღარ უნდა განმეორდეს ეს მეგობრებო და აქედან გამომდინარე ჩვენ დიდი გაკვეთილი გვაქვს ძალიან დიდი უზარმაზარი ცხოვრების გავლილი რა მოიტანა იარაღის ჟღარულმა და იარაღის ცვიტრიალმა ჩვენ ქვეყანას ხო ეხლა დრო არის ხო ეს ყველაფერი დავივიწყოთ და ვართაც რომ დაიწყოს დიალოგი და დიალოგის საფუძველზე უკვე დარწმუნებული ვარ იმაში ბატონო რამაზო ყველაფერი კარგად იქნება და დაალაგდება. ძვირფასო ტელემაყურებელო
მადლობთ რომ გვიყურებთ, კარგად ვანებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. მადლობთ ბატონ რამაზ მოგზაურობისათვის. მადლობთ დაპატიჟებისთვის, კარგად გზავნებოდეთ.